Sami, Ori, Eti. Ეს მოყვარულ სტუდენტურ თეატრთა საერთაშორისო ფესტივალი მიღაბი 2015 გაიხსნა. ფესტივალის ფარგლებში სხვადასხვა უნივერსიტეტების თეატრალური დასები მათ მიერ დადგმულ სპექტაკლებს წარადგენენ. წლევანდელ ფესტივალზე პირველი კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის ღვინის თეატრი წარსდგა, რომელმაც ანტონ ჩეხოვის მოთხრობის ნერვების მიხედვით დადგმული სპექტაკლი წარადგინა. ფესტივალი ნიღაბი წელს იმართება მეოთხედ, საერთაშორისო ხასიათს ატარებს, ველოდებით სტუმრებს ლატვიიდან. ფესტივალი გაიხსნა საზეიმო. ჩვენი ფესტივალის მიზანია ხელოვნების პროპაგანდა, სხვადასხვა უნივერსიტეტებს შორის დამეგობრება, მათი თეატრალური მხარის გაცნობა და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მათ სამომავლო გეგმებში, მათ სამომავლო პროფესიებში დაეხმარებათ ურთიერთობისთვის. ჩვენ თეატრს ქვია ღვინის თეატრი. ამ სახელწოდებით წელს პირველად წავდგებით მაყურებლის წინაშე, თუმცაღა რომ ჩვენი მესამე გამოსვლა არის ამ ფესტივალზე. ჩეხოვი ცოტა ისეთი განაცხადია ხომ, კლასიკა. კლასიკას უკვე მეორეჯერ მოვკიდეთ ხელი და საკმაოდ წარმატებულად მინდა გითხრათ, იმიტომ რომ შარშანდელ ფესტივალზეც ჩვენ გავიტანეთ ალექსანდრე ვამპილოვი, კლასიკოსია ისიც რუსული დრამატურგის ნაწარმოები და გამოვიტანეთ ორი გრან-პრი ქალის და მამაკაცის კომედიური საუკეთესო როლებისათვის. სამი წელია ფესტივალი გახდა საერთაშორისო, წელსაც ველოდებით სტუმრებს საზღვარგარეთიდან. უფრო მასშტაბური გახდა, რაც ძალიან გვახარებს. დაემართა სხვადასხვა უნივერსიტეტები და ჩვენთვის ორგანიზატორებისთვის ძალიან გასახარია ის, რომ რამოდენიმე უნივერსიტეტში თეატრი სწორედ ამ ფესტივალისთვის შეიქმნა. და რა ვიცი, ჩვენ ძალიან გვიხარია და ველოდებით ამ ფესტივალს დიდი სიხარულით. მოგს პატივით რეონდელ დეს ვიყო თქვენთან ერთად და ერთად გავხსნა თბილისის მოყვარულ სტუდენტურ თეატრთა მეოთხე საერთაშორისო ფესტივალი ნიღაბი 2015. აპლოდისმენტები. ფესტივალში მონაწილე უნივერსიტეტების თეატრალური დასების მიერ წარმოდგენილ სპექტაკლებს კომპეტენტური ჟიური შეაფასებს. გამარჯვებულები 10 ნომინაციაში გამოვლინდებიან. საშუალება ეძლევა თავისი შემოქმედება ფართო არეალზე გაიტანოს. ძალიან მიხარია, რომ ესეთ მნიშვნელოვან ფესტივალის ჟიურიში ვარ ყოველ წელს და შარშან არალპრიზიც გადმომცეს როგორც მუდმივი ჟიურის წევრი და რა არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი და სასიხარულო, რომ ჩვენ თეატრის პროფესიონალ, თეატრში მოღვაწე პროფესიონალ ადამიანებს გვეძლევა შესაძლებლობა ვნახოთ არაპროფესიონალების დამოკიდებულება ამ პროფესიისადმი. თვითონ ორგანიზატორები არიან და ამ ფესტივალის შემოქმედებითი ჯგუფი ისეთი, რომ ძალიან დიდი ფუფუნება მათთან მუშაობა და მიხარია თურმე რამდენ სხვარებია თეატრალური ხელოვნება. პრემიერა შედგა, ძალიან წარმატებით, ყველა გახარებულები ვართ და დიდი მადლობა ამ ფესტივალის ორგანიზატორებს, მთლიანად უნივერსიტეტს, რომ ესე გვერდით გვიდგას და ჩვენ რეჟისორს, რა თქმა უნდა, რომელსაც დიდი წვლილი მიუძღვის აი ჩვენს გამოძერწვაში შექმნაში. ეს ფესტივალი ძალიან, ჩემი აზრით, ჩემი დღეები ამ ფესტივალთან დაკავშირებით არის ზღაპარი, რომელიც შემდეგ ერთი წლის განმავლობაში მიმყვება და არ მავიწყდება და აი მეორე ფესტივალამდე ვცხოვრობ. ესე არის. წელს ფესტივალი ნიღაბი მეოთხე იმართება და მასში მონაწილეობას იღებს 11 უმაღლესი სასწავლებლის თეატრი. ფესტივალი 10 დღეს გასტანს. საზეიმო დახურვა და დაჯილდოების ცერემონიალი თბილისის გალერეაში 10 დეკემბერს გაიმართება.